გესალმებით დღეს არის ჩემი გამოსილების ასე ვთქვათ ბოლო დღე და ვიმყოფებით სოფელ ჩხობში თემის ხიდის თემის სადაც მიმდინარეობს ორი სოფლის დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობა ვაგიჯვარსა და უჩხუბს აკავშირებს ეს ხიდი რომელიც ჩვენ მოამზადეთ პროექტი მუნიციპალიტეტმა და შემდეგ განვახორციელეთ სტიქიის სალიკვიდაციო თანხებიდან რომელშიც აგვეხმარა საქართველოს მთავრობა და რა თქმა უნდა მე ვალდებული ვიყავი რომ მოვსულიყავი და ჩემი დაწყებული საქმე ისევე როგორც სხვა დანარჩენი საქმეები რომელიც ხალხის მოთხოვნით და სახალხო საქმეები კეთდებოდა ამ 4 წლის მანძილზე რა თქმა უნდა ვალდებული ვიყავი რომ შე მოვსულიყავი და მოსახლეობას გავსაუბრებოდი და შესაბამისად ამშვიდობებაც მინდა გავაკეთო ამ განცხადებით ამშვიდობა მინდა ჩემს მუნიციპალიტეტის თანამშრომლებს და რა თქმა უნდა მადლობა მინდა გადაუხადოთ ყველა მოზურგეთონს ვის ხარი დამიჭირა თუ არ დამიჭირა იმისათვის რომ არჩევნებში მიიღენ მონაწილეობა მე მაქვს ჩემი ხედვა ამ ყველაფერთან დაკავშირებით მე არც ერთი პარტიის წარმომადგენელი არ ყოფილვარ და რა თქმა უნდა მე ვიყავი და ვარ დამოუკიდებელი და ვაკეთებდი ყოველთვის სახალხო საქმეს და რა თქმა უნდა ყოველთვის მიამაყება და მიამაყი ვიქნები იმით რომ ყოველთვის ჩემი ხალხის გვერდში ვიდექი და ვიდგები მომავალშიც ასე რომ დიდი მადლობა ყველას ყველაფრისთვის და იმედია ჩვენი საქმიანობები რომელიც მუნიციპალიტეტში არის დაწყებული გაგრძელდება და რა თქმა უნდა ყველას გამოხარდება როცა ეს სახალხო საქმეები ხალხისთვის იქნება გაკეთებული.